Kelle. Ძალიან პრობლემატური თემა არის ამ სამეფო ტახტთან დაკავშირებით. ტელევიზორში გადის სულ რო დიდი დავა პრეტენდენტობა სამეფო ტახტზე, ნუ გამოჩნდა ახალი პრეტენდენტი და კახელებმა უყურე მოკლედ. ჩვენები ხო არაფერ არ ეტოვებენ, უყურებენ. თავიშვილა ოჯახს დაუძახა და უთხრა რომ მამამ გენაცვალოი. მე მგონიო მონარქისტული წყობა უნდა მობრუნდეო. ბატონ ყმობა მოდის, მე მგონი ისევ და ეგე მაგდროი, ჩვენი წინაპრები ყველაზე ყოჩაღები ისინი იყვნენ, ვინც შვილდის არ ყოჩაღათაი ხმარობდაო. ყველაზე მაგარი კიდე ის იყო, რომელიც რო გაჰკრამდა და თავი ნასრო ისარპოულობდაო. აბა გახკა მამამ გენაცვალოს. მე დავრა გორი წინაპრები ყავდა. გახკა მიდი მამამ გენაცვალოს და მოზი დაეგრე პარონა. საიდგო კრმამი? ნე, თედოსკენ გახკა მაინც არ მევასება მაგი დედის. გახკარა ბალღმა და გაეყვა ის არს. 10 წუთი მეორე მორბის და ვიპოვე მამი, ვიპოვე ორი ამბავი მაგ ერთი კარგი ერთი ფინტი რომელიც დავიწყო. მამამ გენაცვალოს ყველა ფინტით ისხელ, მოდი შეკარგი დაიწყეო. შიგ ასოში გავარ ტენში თედოს. მამამ გენაცვალოს შეიძლება ფითი რაღა დედაი ორივე ლოყა გახრეტილი აქვს. ლატრიგრიგი არ არის. ჩვენ ყველაზე ზრდილობიანი და ყველაზე დახვეწილი ხალხი ვართ რა კახელები. მიდი გამაასწორე. გამოიხატება. ლექსი გინდა, სიმღერა გინდა, ქცევა გინდა, კულტურა გინდა. ერთი ერთ კაცო ძალიან ცუდი ჩვა. სადაც ჩავდივარ ხო მაგალითად რა მეგრელი რო დამინახავს ხო თქვენ გენასა ლეგენდა არტისტია თქვენისთან და დონის შემსრულებელი რა გარდასახვა, რა შინაგანი ენერგია დედა როგორ ამისთან არტისტი თქვენი თამადობით ქართულ ხელოვნებას გაუმარჯოს. იმერელი ახანები დედა რაი ამფერი მე არ მინახია დედა რაფერი არის ჩავალ კახეთში დო რა საშები კიდე მაიმუნო არა ზერე გუფელები წავედით რა კახეთში მაგარი გუგუნია მაგარი ერთი ძალიან ხაი ძალიან დაჩამიჭებული ბაბო დადის რა ხო და აი უნდა გავაკეთო როგორ და აი ეგრე დადის აი როგორ არ დარჩები აი ეგრე აი იაკ სოროკი არის რა და პასატკაზე შედის ახლა უნდა დაჭიშე და ესე იგი ტვინი წაუღე რა ბაბო 100 წელი თოცხლე ბაბო 100 წელი თოცხლე ბაბო 100 წელი ორი დღე და მოუვიდა ყელში და ერთხელაც იყო გამართა რა შეფირო დემეჯერებინა 8 წელი კუდარი უნდა მეყო გუნდა 100 წელი ხარ ნადირობა ესეთ თემა ყველა კუთხეში მოსულთ რა თქმა უნდა კახეთში განსაკუთრებით დედოფლის წყაროში დიდი სანადირო ადგილებია და ჩასულებიყვნენ თბილისიდან ჯიგრები ინადირეს ნადავლი მოკლედ გაშლილია ეზოში სუფრაე პურმარი ვიყლია როგორ პუდრი იგრე ონდა ჯიგრები მიყუდებული აქვს ხედრენის ძროა ორ-ორი ავტომატი და ორ-ორი პისტალეტი და კახეთში ყოჩაღი ღობეები დაწნული ხის ღობეები და ჩაბაი არა ბიტომ თორალია მიღებული ყავ ხო და გამაიხედა არ მეწორენ ხლა მომდენ ხალხი ფუსფუსი ინა რა თქლა ძედები და აბა აიშალა ხლა გააგზელა გზა გადატენეს იარაღები ამ მასპიზელი დარვის მაიცად კაცო რა იყო იკითხა ბიჭო იკი ისეთი პროფესია გაქვს ძალიან ბევრი ამბავი იცით ხო და ამ თემატიკიდან მიხოდა მარა მარო მივიდნენ სექსოლოგთან თქვენთან ა ჩემთან არა ანეკდოტია მივიდნენ სექსოლოგთან და დაიჩივლეს რომ დიდი ხნის ოქმარი ვართ ყველაფერი უცადეთ ასეთ ისეთ რა ე სითბო რა არის სიყვარულისა ვერ გავიგეთ ვერანაირ ერთაუგას სექსოლოგმა კითხა აბა ესე თუ ქენითო ესეც აუ ქენითო აფერ გამოვიდაო ისე თუ ქენითო ის აფერ გამოვიდა მაშინ ერთი გზა გაქვს დარჩენილიო ამაღამო დავალებას გაძლევთო რო დაწვევით თუ შუქი დაწვევით ანთებულიო და ხვალე მოდი დაგარჩი ჩამბარეს მეორე დღეს მივიდნენ და აბა რა ქენით იქ ძენ შევონებო
Да, ჩვენ ვერ ეკიუმა, აი ბალღემა მაგრამ იმ ჩვენ. გვინდა, გვინდა. ისე მიხოზე და მაროზე. Ოღონდ ეხლა მარო და მიხო ზოოპარკში შეერნობენ. ზოოპარკში შეერნობენ და გაჩერდნენ ეხლა სპილოს გალიასთან, აწერია სპილო. ყველაზე დიდი ცხოველი დედამიწაზე. ასეთი ამდენ ხოცოს ინდეხას და მისი სასიყვარულო აქტი გრძელდება საათ ნახევარი და მარონ გახედა იმ მეხი და გაყარე თავზე ამას ეუბნება. მიხო ჩაღუმნა თავი. წამოვიდი რაკეთ ლომი. ეს რა ცხოველთა მეფე ამდენ ხოცოს სასიყვარულო აქტი 1 საათი გრძელდება მარო უყურეს მეხი და გაყარე წამოვიდი ნახეთ ირემი. ამდენ ხან სოცხლოს ქორბუდა ირემი საქართველოს თების სიმშვენიერება და სასიყვარულო აქტი გრძელდება 15 წამია და მიხო შეხედა და ენდე უთხრა. იო ენდე და ვერა ხედავ რამოდენ არქები ადგა თავზე. აბა, არა, წახელები მაინც სიტყვა ძუნწი ხალხი ვართ და იუმორის მაინც ძუნწი აქვს თოლმე წელი. თავადები გროს ხო? მიხო მონარქიაზე გული დაეცა და იმიტომ. მიხო წუხელ გეძახე და ვერ გაგაგონეო და ხო, სუხარსა ჭამდიო და. ისო მიხოზე და მიხოზე არის ესეთი საინტერესო. ხალხები ყველაზე მიხი. იცი ის შენ მაპატიეთ ერთი. მაი საკაცო მაგრამ არ ჩაკეც არა და გავიც მომკრა. აი სათვალე ჩავა. სუპერმარკეტი გახსნი მიხო და მარო. ეს მე საპატე საცემო გადაარ ფასარიცი. სახელები წინასწარ მიხმარო. მიხო მიყვანეს მაკაცებმა ექიმთან. თვალის ექიმთან დაელმებულია მიხო და გამოუვიდაო ექიმ აკეთად. მოგაცო ორმა დედალმა ვირმა გადაურბინა უგზაზე და ორივე თვალი გაყოლა და ეგრე დარჩაო რა დაელმებული და რაღაცა უნდა უშველოთ რაღაცა მოგეხმარე ექიმო. ჯობა რა გიშველოთო? ადიქითო ორი წალი კვერცხი დააწყე დუდუსთავებზეო. ეგრე ნენელა დახედოსო და თვალებიც გაუსწორდებაო. ხო და მეორე დღეს მივიდა ეგ რა გვასწავლა ქიო მოყო და კაციო. რა მოკლა გასო? ჯიპამდე სანა მოუტელე და მაგრა უძლებდა ვაშკაცურათო და დუდუსთავებამდე